ღმერთმა ჩვენ ცხოვრებაში შეიძლება გამოაგზავნოს თქვენი ანგელოზი ადამიანის სახით. ეს სიტყვები ერთმა კარგმა ადამიანმა მითხრა და როცა მოვისმინე, ბევრი რამს სხვანაირად დავინახე. კიდევ თავი ანგელოზი ნამდვილად არ მგონია, მაგრამ იმ დანიშნულებას რაც დამაკისრეს, რისთვისაც დამაბრუნეს ამ სამყაროში, როცა მივაგენი და დავიწყე მისი შესრულება, თავს ბედნიერად გრძნობ, ბევრად გახარებულად გრძნობ და მინდა რომ ეს პოზიტივი, ეს სიყვარული და ეს დანიშნულება რაც მაკისრია, ღირსეულად შევასრულო. არავინ არასდროს არ იცის ვის რა გვაკისრია, სანამ არ გავიგებთ ამას. მე გავიგე ჩემი დანიშნულება და ვიც ამ სამყაროში ყველაფერს წავიდავს ღმერთი და ღმერთსნება არის, როდის წავალ და როდის მოვალ. ასე რომ სანამ ცოცხლები ხარ, ჩემო კარგო ხალხო, სანამ ბედნიერები ხარ, სანამ სიცოცხლით სავსეები ხარ, ყოველთვის ყავით იმედიანად, რომ ყველაფერი კარგად იქნება. იმედი არის ერთ-ერთი რამ, რაც არასდროს არ უნდა დაკარგო ადამიანმა. პლუს ამას, როდესაც გააცნობიერებთ, რომ ყველაფერი, რაც შეიძლება გაგაჩნდეთ, რაც თქვენს გარშემო არის, ის ადამიანები, ვინც თქვენს გარშემო არის, წამიერად შეიძლება გაქრეს, როცა თქვენ აღარ იქნებით. თორე სამყარო ეგრე არის მოწყობილი. როდესაც გააცნობიერებთ, რომ არასდროს არაფერს არ უნდა გეშინოდეს, არანაირი დაბრკოლების, არანაირი გასაჭირის, არაფრის, რაც კი ამ სამყაროში ხდება, არაფერს არ უნდა გეშინოდეს. თავს იგრძნობ ბედნიერად. საერთოდ არაფერს არ უნდა გეშინოდეს. შიში არის ჩვენს ქვეცნობიერში ჩანერგილი პროგრამა, რომელიც ადამიანს რაღაცეებში ზღუდავს. შიში. სიკვდილის შიშიც არ უნდა გქონდეთ. აი, მაგასაც რო გადალახავთ, ყველაფერი კარგად იქნება. ანუ მე კი არ ვიძახი იმას, რომ თქვენ უნდა რაღაც შიშის ყველანაირი განცდა და ხიდიდან გადახტეთ ან რაღაც, ეგ არ ვიგულისხმეთ. საერთოდ არაფერს შიში არ უნდა გაგაშთეთ. სამყაროში იცოდეთ, რომ ძალიან ბევრი ცუდი რაღაცა ხდება, ძალიან ბევრი ცუდი ადამიანები არსებობენ. ბოროტისულები. მაგრამ ჩვენი მოვალეობა არის, რომ ეს ბოროტისულები გამოაფხიზნოთ და კეთილისულებად ვაქციოთ. კეთილშობილება დაუბრუნოთ, სიყვარული დაუბრუნოთ, ადამიანობა დაუბრუნოთ. ადამიანობა, რომელიც ყველაზე ძვირფასია, რაც შეიძლება ერთმანეთისთვის გააჩნდეს ადამიანს. მოკლედ რო ვთქვა, ხანდახან გამიგრძელდა ცოტა სიტყვა, მაგრამ ჯობია რომ ერთი წუთით იცხოვრო და იყო ბედნიერი. ერთი წუთით. მომავალზე ფიქრი სრულად უსარგებლოა ჩემი აზრით. არა ვერასდროს ვერ გაიგებ, რა იქნება 10 წლის მერე, ზღაპარია. ეგ არავინ შენი გადასაწყვეტია არ არის. შენ შეიძლება რაღაც გააკეთო, გათვლა დაახლოებით, რომ რა იქნება 10 წლის მერე, მაგრამ არავინ არ იცის. რა იქნება ხვალ, რა იქნება 1 საათში, არავინ არ იცის. ეგ არის ჩვეულებრივი ზღაპარი. ეგეთი ხალხი, ვინც მაგას გეგმავს, არ ვიცი. მე სიტყვები არ მაქვს მაგნაირი ხალხის ახსნაზე, როგორ შეიძლება დაგეგმო მომავალი. ცოტა იღბალიც უნდა გაგაჩნდეს რაღაცეებში ცხოვრებაში. სულ ეს არის, რაც მინდოდა მეთქვა, იყავით ბედნიერები, იყავით უდავ სიყვარულით და სიცოცხლით სავსეები და დათქმით ყოველი წამით. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილზე, ნებისმიერ საქმიანობის დროს გახსოვდეთ, თქვენ ხართ საუკეთესო ქმნილებები, თქვენ ხართ საუკეთესოები. არ დაგავიწყდეთ ეს სიტყვები, იმეორებით, საკუთარ ქვეცნობიერში იმეორებით. ყველაფერი კარგად იქნება. წარმატებებს გისურვებთ.